ხმა მივეც იმას, ვინც დაიცავს საქართველოს თავისუფლებას და წინსვლას. საკუთარი არჩევანი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმაც დააფიქსირა. Ის მეოთხე უბანზე იმყოფებოდა. Დღეს ისტორიული დღეა და ისტორიული არჩევანი. ბრძანა უწმინდესმა. საქართველოს თავისუფლებას, საქართველოს წინსვლას დაიცავენ აი ამ უდიდეს ფასეულობებს, რომელიც მე მე იმედი მაქვს, რომ საქართველო დაძლება განვითარების გზაზე. საქართველო შეინახავს თავის დიდ ტრადიციებს და ღმერთი იქნება ჩვენი ფარული.